მოგესალმებათ ნიკოს სტუდია გადაცემის ხმა საგანძურიდან. დღეს ჩვენი სტუმრებია ტრადიციისამებრ ორი უმშვენიერესი პიროვნება, ქალბატონი მანანა შალიკაშვილი და ბატონი გურამ ჭავჭანიძე. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის და მე ასე ვიტყოდი თქვენ აი არ ვიცი როგორ წარგადგინოთ პროფესიით ხართ. მოდი თქვენ თვითონ ვიამბეთ ამის შესახებ, იმიტომ რომ მრავალმხრივი პროფესიები გაქვთ უკვე ასე შეიძლება ჩამოყალიბდეს. ხართ შემოქმედი ადამიანები, მაგრამ განათლებით აბსოლუტურად არ არის ეს სფერო თქვენ შემოქმედებასთან, ხო? ენერგეტიკოსი ბრძანდებით ბატონო გურამ თქვენ და სამთო ინჟინერი და ქალბატონი მანანა თქვენ პოლიტექნიკური ავტომატიკისა და გამოცდილების ფაკულტეტი დაამთავრე სპეციალობით ელექტრონული გამოცვლელი მანქანები. და შემდეგ რა მოხდა თქვენ ცხოვრებაში? ესე რადიკალურად რა შეცვალა? აი შეიძლება აი ამაზე რომ ორი სიტყვით ბრძანოთ თქვენ. რა მოხდა იმის მერე რომ თქვენ ესე მიგიზიდათ შემოქმედებით მომხარებ, ასე ვიტყოდი ლექსებმა, მუსიკამ და ასე შემდეგ. აი ორი სიტყვით თუ შეიძლება ამის შესახებ. დავიწყოთ თქვენგან ქალბატონი. კარგით შემოკარგო. მე დავიწყებ იქიდან რომ დავიბადე ქართლში, მცხეთის რაიონის სოფელ ციკაში, მშვენიერეს სოფელში, სადაც გზავდება წიფლის ღვთისმშობლის ტაძარი. მე ამით ძალიან ამაყება. ძლიერი ხატია, მე როგორც ვიცი ძალიან დიდი ძალით. ბავშვობიდანვე ვწერდი ლექსებს. მღეროდი სკოლის გუნდში. სიმღერა ჩემი სიცოცხლე იყო თავიდანვე და სიყვარული ძალიან მეყვარს სიმღერა ბავშვობიდან ყველას სწავლობდი კარგად, მათემატიკა ძალიან მეყვარდა და ჩემი აბარებდა პოლიტექნიკური ინსტიტუტში, ბავშვობიდან ერთად გავიზარდეთ. მათემატიკის სიყვარულმა, მეგობრის სიყვარულმა ყველაფერმა ერთად, მოკლედ, აი ასე გადამაწყვეტინა და ჩამბარებინა. და 33 წლის ასაკში ცხონებული ბატონი გურამ ზვანელთან მივედი, აღარ მომასვენა მოკლედ ამ მელოდიებმა, რომელსაც ჩემ ტექსტებზე ვხსავდი და მინდოდა რომ შეფასება მოეცა. მაღადიეთ რა შეგაწყვეტიეთ თქვენ თქვით რომ ბავშვობიდან ლექსებს წერდით და აი ეს მელოდიებიც ბავშვობიდან მოდიოდა? იცით, მელოდიები მოდიოდა, მაგრამ როგორც ასეთი სიმღერად ქცეული არც ერთი არ იყო. იცით, თქვენ წარმოიდგინეთ, ტექსტები მაქვს ბავშვობიდან. აი თქვენ წერდით თქვენ ტექსტებს და იმ ტექსტებთან უკვე შესაბამისად მოდიოდა ეს მელოდიები? მოდიოდა, მაგრამ არ იყო ჩამოყალიბებული. არ იყო ჩამოყალიბებული. დიახ, მაგრამ ტექსტები, როგორც მოგახსენეთ, ბავშვობიდან მაქვს ის ლექსები, ჩემს კრებულებშია შესული. და ბატონ გურამთან როდესაც მივედი, მაშინ უკვე მქონდა 33 წლის ასაკში 7 სიმღერა ჩემ ტექსტებზე. თქვენ გირჩიეს რომ ბატონ გურამთან მისულიყავი? იცით, მე თვითონ გადავწყვეტე, რადგანაც სხვა გავიზარდება საკითხი 33 წლის ვიყავი, ორი პატარა შვილი მყავდა და პოლიტექნიკური ინსტიტუტი დამთავრებული მქონდა და ვიცოდი რომ საკმაოდ კარგი ადამიანი იყო და მკაცრი შემფასებელი და მე ასე ვთხოვე რომ მირჩევნია თქვენ მითხრათ რომ რას ნიშნავს ეს მელოდია საიმისოდოს ხებს მოვასმენინო. მისმენელ ღირს თუ არა, ხო აი გამოცე ან კრებულად და ბატონმა გურამმა ერთი სიმღერა რომ დავუყარი ფორტეპიანოზე, მაგრამ მოიხო. ზურგი მეწოდა, ისე დღეში ვიყავი, მოკლედ ფორტეპიანოზე ვუკრავდი და ისე თავის კაბინეტში და ასე წყნარად. მეორე სიმღერა ცოტა ართან ხელები აღარ მიკაკალებდა, როდესაც ვუკრავდი და ასე ვთქვათ, აი 33 წლის ასაკში აღმოვაჩინე თურმე ვარ მეცო-სოპრანო პირველი ალდი. იქამდე ჟანრობრივად ხალხურ სიმღერას ქალაქურ საესტრადოს ვღეროდი და მადლობა უფალს ბატონ გურამს და ქალბატონ ჩემს უძვირფასეს მზია დავითაშვილს, რომელიც ჩემ ბედად მომწადა ბალანჩივაძის მესამე სამუსიკოში პედაგოგად და ვოკალური კონსერვატორიასთან არსებული ვოკალური სტუდია ჩამოვარდა. ეს ბედად და ჩავირიცხე მესამე კურსზე 2 წლის შემდეგ. და თქვენ დაამთავრეთ? მე დავამთავრე ვოკალური განყოფილება, კონსერვატორიის საოპერო გუნდის მომღერალი გახლავართ 18 წელიწადია, ღერი და ღვთისწყალობით მოკლედ აი ასე გამოვეცი მესამე კრებული და დავწერე სიმღერები, ბატონი კახაცაბაძე არის ჩემი სიმღერების რედაქტორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ნიშან საინტერესოა. ბატონო გურამ, აბა თქვენ ბრძანეთ ახლა. დაამთავრეთ ინსტიტუტი. დაამთავრე პოლიტექნიკური ინსტიტუტი.
სამთო ინჟინერი შენებელი ვარ. თქვენც ასევე როგორც ქალბატონ მანანას აი თავიდანვე ლექსების წერა ლექსები მივარდა და შეგადაში ხო პოეზიას გავათავში გადაში მაგრამ რა თქმა უნდა არადროს არ მიფიქრია რომ დიდ არენაზე გამოვიდოდი და რაღაც ალტები ლექსები გამოვიდოდა უბრალოდ თაყვანსცემდე გალაქტიონს და გოგლას და ტერენტის და ლადვასათიანს რა თქმა უნდა და სულ ვიზიტირებდი სხვათა შორის ალამაზე ლექსები ფრაზები რო იყო უისუთი გენაკიდა მქონდა პოეტის ეხლაც დამაგდ ხალხ შორის ხო და ალამაზე ფრაზა ლამა ლექსები დავიზიებები და უამრავი ადამიანების და ცნობილი პიროვნებების გამოთქმა მაგალამას ჩაწერე ხან ლექსად ხან ისეთი რამეზე და როდის მოხდა ბატონო გურამ რომ თქვენ უკვე მიხვდით რომ აი შემოქმედებითი ეს მხარე მუსიკა პოეზია უკვე განუყოფელი იქნებოდა თქვენთვის აი როდის ჩამოყალიბდით უკვე რომ ულექსოთ უსიმღეროთ უკვე თქვენ არ შეგეძლოთ პროფესია გქონდათ მაგრამ ამით უკვე სერიოზულად დაკავდით რასაც ხვია სხვათა შორის არგი ხანია არ მიფიქრია კარგი ხნის ვიყავი რომ არ მიფიქრია რომ მე გამოვიდოდი რაღაცა აზე პირიქით ეთაყვანებოდი იმ ადგილს სადაც დიდი ცნობილი პიროვნებები იყვნენ და ჩვენი კუმირები იყვნენ და ჩვენი ისე იყვნენ ვისი მაზეც გავიზარდეთ ჩვენ მაგრამ მე მოხდა ასეთი პრობლემა გურიაში, ასკანაში იყო გაცხოვილი მამიდა ჩემი, ასათიანებში. საოცარი მაგალითში, შობლებისგან ცოტა ადრე დავკარგე და ჩემ დაწესებს შეეშიტა ქალაქში ეს მარტო ბიჭი რაღაცა მეგლახას ამბავს არ გადაიკვირდოსო და კიდევ კარგი მამიდები მყავდა სამი მამიდა. ერთი ხოლში იყო, ერთი ბათუმში იყო გათხოვდა, მესამე ასკანაში, ბახმაროზიში. ხო და ხან ერთ მამიდასთან ვიყავი ხოლში, მომაცილესა ქალაქის ამბავს რაღაცა. ხან მეორესთან ბათუმში ვიყავი და ხან მესამესთან ეს იყო აპოთეოზი უკვე მამიდასთან. ბახმაროზიში გაივიძა ეთყობა იცით მიძინებულმა რაც იყო გენეტიკით შენში არ იცი როდის გაივიძებს ადამიანში ბოლომდე თავისი ისა მოგეხსენებათ 27 წლის იყო და ოპერას წერდა და გოეთე 80 წლის ამის 80 წლის იყო და ნადარშაში დაწერა ასეთი გენიოსი ამბავი და 19 წლის გოგონას მოსთხოვა ხელი გახსოვთ თქვენ და სხვა შორის დათანხმდა ის ხალხი ერთი პერიოდი ცხოვრობ ხო ეხლა გადავუხვიე მეცოდა ხო და იქ გაიღვიძა უფრო იქა ჩემ რაც მე თბილისში მქონდა ეს ამბავი უფრო თბილისში მომღერალი ვიყავი კარგი ხმა მქონდა პირველი ხმა მქონდა ისეთი წკერიალა რომ იწვიალ ნემსის ყურში გავაძვრე და უჩემოთ უბანში ოქროს უბანში ლეხანოვის უბანში გაზრდილი ბიჭი მე მოკლედ უჩემოთ არ გახმაურდებოდა და ჩანგალი ისეთი ვიყავი მომღერალი ვიყავ მაგრამ ამდენი არ მეგონათ ახლა თუ პოეტიც გავხდებოდი არც მე მიფიქრია და ესე რომ მომღერადი მე სიამოვნებდა ხო და სადაც ანუ სპონტანურად მოხდა სპონტანურად მოხდა ფაქტიურად და იქ გაიზარდა კიდევ ეს პოეტორია გაიგოჩუნა ასე ვთქვათ იქა თურმე რომელიც მქონია მე იქ გურულები მაინც იცოდნენ ისეთი პოეტორები არიან რაღაცნაირი განამარტო ენაკვიმატები არიან ძალიან პოეტი ხო ეს მომღერლები როგორ არიან ამბავი და თქვენ წარმოიდგინეთ იქ იქ გურული აიზული მანჯური და რაღაცები ეს კი აღმოჩნდა და ჩემმა მათემატიკის მასწავლებელმა ბოლოს ასეთი რამე გადაწყვეტა გუნდის ხელმძღვანელი იყო და მოდი რა ხლამდენი ნიჭი აქვს ამ ბიჭს აკარა მოდი ამას ჩავაბარებო გუნდსო მომღერლათა გუნდს ასკანის პატარა სოფელი არ იყო ეს მოსკანა ცნობილი მომღერლების არის ვარლამ ვაშალომიძე ცნობილი ვარლამ ვაშალომიძე სტალინთან მღეროდა იმას ერთ-ერთი მონაწილე იყო სტალინთან იმღერა ხანთაბეგურა და სტალინმა მოყვებოდა მას თვითონ რომ ცოტა გამარტივებული რომ უმღერეთო გაგვაჩერაო სტალინი არა ეგ არაო ის ნავდიო თავის იმისეულიო რა ქვია მისეულიო რაღაცა გვარები ახლა სიმონიშვილის შეული მაშინდელი იმის მითხარითო წარმოგიდგენია გაგვიკვირდა ჩვენ იმის ახსავს აი ესეთი უნჭიერესი კაცი იყო ის იქაო და ამას ყვებოდა ვარლამაშალომიძე გვიყვებოდა ჩვენს
ცოცხალი ლეგენდა. ხო და აი გამიხოდა გურულებს თუ ვისწავლდი გურულებს და კლიმატურსაც კი პატარა კლიმატურსაც კი ვაკეთე. და ბოლოს ამ წასმა პატარა ჩამაბარა. აი ჩემო მათემატიკის მასწავლებელმა რომელმაც კარგად იცოდა გურულის სიმღერები და რომ დაინახა ჩემში ეს ნიჭერება თვითონ გამოსვლისას მე გამოვყავდა გუნდი ასკანის მომღერალ და გუნდის ხელმძღვანელი და პატარა ბიჭი დამას ბიჭი იყო ხოჭო რა პირველი სათავე ბავშვი ვიყავს კაი ჩასახუთებელი ბავშვი ხوارია აი გურულების საოცარი სიტ მოიწია საოცარი შენ როგორც შენი სოფელია აი გაალამაზეო და ასახელეო რა უნდა თერე თქვენ არ იცოდა მოვდიოდა ხოლმე ლექსორო ვამბობდი რაღაცას იქ ალექსანდრე ჭეიშვილი იყო ალექსანდრე ლელოს პატრონი გასოთ ლელო რო იყო ცნობილი იმის პატრონი ჩვენ გვერდზე ცხოვრობდა იქ და იმას ლექსი უძღვენი ის დორიძოლიძე იყო აკადემიკოსი იქ იურისტი აკადემიაში იმისიც იყო ჩვენ რა ქვია დეპუტატი იმას უძღვენი ლექსი და გადაირე გურულები როგორ გვათახელა ჩვენ და რა ეკნათ არ იცოდეთ როგორ მოდიოდნენ ჩვენთან ზევით რომ გამოდიოდნენ ლექსი და იქ ფულს მადლებდნენ მე ვთქვა როგორ არმა შენ ისე გავასახელე ჩვენ ის ჩვენი სოფელი წიგნი და შენთვის რაღაცეები ვიცი ბატის გძებნე აი ეს როგორ გამოხე უბრალოდ ადამიანები მეტყევები და ვიღაცა მოდიოდნენ როგორ უყურდა კარგად ლეპარაკობდი ლექს მაშინ მეტყველებდი მაშინაც ხო საოცარი ლექსებს თქვენ ძალიან კარგად აფლობთ რუსულ ენას ბატონო გურამ და აი ეს რუსული ენის ესეთი კარგი სწავლა, განათლება, ლექსები თბილისში მივიღე სკოლაში მიიღე თუ? სკოლაში თბილისში და უბანში. მაშინ სხვანაირი თბილისი იყო და სხვანაირი თბილისური ქალაქი იყო და სხვანაირი ეზოები იყო, ეზოები. მახსოვს როგორ არა. ბრავალი ინტერნაციონალი იყო ნამდვილი დაღდი ინტერნაციონალი. ჩვენ ეზოში ცხოვრდა მარადნე ახლდენ ცხოვრობდა დოდოაბაშის დოდოაბეჭე ჩვენის იყო. თვითონ რუსული სკოლა ქონა დამთავრებული, მაგრამ ძალიან კაი ვაჟკაცური ხანი იყო და ახალები ყავდა რუსული სკოლა დამთავრებული. ევგენი პრიმაკოვის პირველი ცოლი ლაურა რუხაძე, მისი ულამაზესი გოგო, მისი ამა თვითონ პრიმაკოვიჩი გთხოვ კუზიაშვილის ქუჩაზე რუსული სკოლა და მოყავდა იქა და რამდენჯერმე გააცნო ჩემი თავი, მაგრამ ոտა და გურამ ჭავჭანიძე არჩო აკომია გავარელჭიბე იყო რაღაცები ლაპარაკი. ხო, პატარა ბავშვი იყო. მარინა ძალიან მიჭიერი ხალი იყო და რეჟისურის უნარი და პატარა წარმოდგენებს დგამდი ჩვენ და ესე იგი ამის ნიჭის აღმომაშლა. და პრინცა იქრა. პრინცი გამიკეთებდა და ჩემ თავით ამის შვილს ზაზა აბაშიძეს ამითი გააცნო ერთხელ. Ты знаешь, он кто был? Он был у нас принцем. ასე გააცნო და ასე მახსოვს მე და გავუტანე ერთ-ერთი კრებული გავატანე მარინდას მის იმასთან ზაზეს გავატანე იმასთან და იქიდან მე გამომეხმაურა ხო და რო დავურეკე მე ჩვენ ერთ დღეს ჩემ შეყარებული ამაზონში მოდიოდა მაგის დაკარი პირველ ჩემ შეყარებული რუსულს კარგად ფლობდი, იმიტომ რომ ჩვენ ეზოში ქურთი, რუსი, ებრაელი, სომეხი ეს ნამდვილი ინტერნაციონალი იყო, მაგრამ ესე კი არ არის ახლა რაც მე ჭამე. როგორც ძმები ისე გავიზარდეთ სხვა შორის ისე და აქ რუსული ძალიან მეუბრად ვიცოდი, სომხების რუსულად ლაპარაკობენ, რუსები ხო რუსულად ლაპარაკობენ და ბავშვობიდან მესმოდნენ და ესეც ნიჭი გამომართა რომ კარგი ინტერნაციის ლაპარაკობდი და იქ გამოჩნდა ასკანაში ჩემი ეს რუსული ლაპარაკობდი. გურულებში. ხო, გურულების და რუსულად რო ლაპარაკობდი. კარგი პოშკის, კარგად გითხულობდი მაიკოვსკის და რო ჩამოდიოდნენ ჩვენთან ესენი კომისიები ვიღაცა ზოგ ხან თბილისში და ხან ოზურგეთიდან, მახარაძიდან მაშინ ოზურგეთიდან. მე წარმოვადგენდი ხოლმე. აი ნახეთ რა კაი ბიჭი ყავს, ბილეთს გადადებდნენ, ჯერ ბილეთზე ვიპასუხებდი რუსული სლექსირება. აი ნახეთ როგორ კითხულობს. კი არა უნდა მოვდერო ეს თბილისიდან ჩავ. Victor Mascaracci ვიყავი დაბადებული და გისხოვენ აი я როგორ არის ის პასპორტის შესახებ პასპორტი კარგად. Я волком бы выиграл бюрократизм, магнатом почтения нету, к любым чертям с матерями катить, любая бумажка, но эту я достаю из широких просин, дубликатом бесценного груза. Читайте, завидуйте, я гражданин Советского Союза. Эхотский махсус. Андекросович, Нушчавкис, Нагатовки, Амакит Хептен Некросовс. Ай нахет рагат бавши қапса.
დღემდე გამოიარეთ ძალიან დიდი გზა. რა თქმა უნდა, ყველა ცხოვრებაში არის განსაცდელები, ტკივილები და ცხოვრება მაინც მოულოდნელი სიურპრიზებით არის და ძალიან ხშირად არასასურველი. აი რა იყო თქვენს ცხოვრებაში, აი ისეთი არასასურველი თუ იყო რამე ისეთი, რისი გადალახვაც ძალიან გიჭირდათ. რა ამ დღესაც, დღემდე რა არის ისეთი? მაინც ძალიან კი ბატონო, გამიჭირდა მეგობრის დაკარგვა, ცხოვრების მეგობრის დაკარგვა. ულამაზესი ხალბატონი იყო. თორმე 100 მეტროში ცხოვრობდა შემდგარ. ჩემი სპეციალობის იყო სხვა ჩვენში სასწავლებელი. მაგრამ არ მეგონა თუ დაუკავშირდებოდი მაგას. მაგრამ რო ჩამოვედი დონბასიდან შემხვდა კიდე. არ გათხოვილი ხარ თქვენ. თუმცა ისეს რაღაც პორადებას მაქცევდა იყო. ცოტა გამორჩეული ვიყავ, იმიტომ რომ გუნდის ხელმძღვანელი რო ვიყავ სამთო ფაკულტეტის მთელი ამბავი მასთანაც უმღეროდი ჯაზის მქონდა ნომერი და კიდე სანდრო მირიანაშვილი გვამოწვა ვოკალური ჯგუფით ყავდა კვარტეტი ვოკალური 3 ნომინაციაში ვოკალური ხალხი და მაინც ნავიდოია და გავარიცა ხო და ნუ ახალგაზრდები ძალიან უყურებთ ახლა ინტერესი ჩენდით და იყო საინტერესო პიროვნებები და ერთ-ერთი ეს ხალი გამოდგა ეს ხალი რომელიც თქვენი მომავალი მეუღლე. ანუ ეს იყო თქვენი მეუღლის გარდაცვალება. ეს იყო ყველაზე დიდი ტრაგედია. ძალიან ძლიერი ტკივილი იყო ეს ამბავი, მაგრამ მე რომ გამახსენდება ამ ქალის ბოლო საქციელი, ბოლო წლები, პირდაპირ აი რო გითხრათ სიმართლე, აი წასული ადამიანი ამაღლდა ჩემში როგორც ცოცხალი ადამიანი და დღემდე ფაქტიურად ისეთი სულისდია. ხო, დღემდე აი ხანდახან ვესაუბრები კიდევაც ხოლმე. ხან კიდე დაუკრავ მის სიმღერას, რომელიც მას უყვარდა. ხო, შანდორ პეტეპის ტექსტი მქონდა სიმღერას, რომელიც სტუდენტობის დროს შექმნა და ერთმა მეგობარმა შემოწმა ცოტა ისე შაყერად უთხრა. ეს უგურამ შენთვის დაწერო, მაგით არ მქონდა დაწერილი, მაგრამ შევატყვე რომ შეფიქრო და ჩემთვის დაეწერა ეს სიმღერა და რომ გავაგზავნე საავტოროზე შემრამდენს ისიც გააგზავნეო რა შევახერხა და ასე შემდეგ. ანუ ყველაზე მძიმე რა თქმა უნდა ადამიანის დაკარგვა. თქვენ ცხოვრებაში ქალბატონო მანანა? ადამიანის ცხოვრებაში მე ზოგადად არ დავკონკრეტდები. მადლობა უფალს ყველაფრისათვის. აქედან დავიწყებ ღვთისმშობლის კალთა ფარადებს დიდხანს. ადამიანის ცხოვრებაში არსებობს პატარ-პატარა დაბრკოლებები, ყველა ადამიანის ცხოვრება ასე აგებულია. მაგრამ უნდა გადავლახოთ. და რა გეხმარებოდათ აი ამის გადალახში? აუცილებლად უფლის წყალობა. აუცილებლად ძალიან დიდი რწმენა, რომელიც ყველა ქრისტიანის გვერდით არის. აუცილებლად და მე ვიცი რომ უფალი ყველას გვერდით არის აუცილებლად და ყოველი წამისთვის, ყოველი დღისთვის მადლობას უთხრით დღესაც უფალს, იმ ენერგიისთვის თუნდაც არ არის ილონი პედაგოგობა. მე აქედან დავიწყებ. პედაგოგობა არის აი ყველაზე ურთულესი პროფესია, განსაკუთრებით რომ მე პედაგოგი არ არსებობს ამაზე ურთულესი პედაგოგი. სპეციალობა შენ სული უნდა მისცი ადამიანს, გარდა იმისა, რომ შენ უნდა ჩამოაყალიბო სპეციალისტად ადამიანი. აუცილებლად პედაგოგი, ფსიქოლოგი თუ არ იქნა, კარგი ფსიქოლოგი, ის პედაგოგად ვერ იმარგებს. და მე ვფიქრობ, მაბატია რომ შეგაწყვეტენ, უპირველეს ყოვლისა ალბათ უნდა გიყვარდეს ჯერ მოსწავლე, ამ პიროვნება, ხო? ვისაც უნდა გადასცე ცოდნა. თუ არ გიყვარს ის ადამიანი, მე მგონი ვერ შეასწავლეთ, არა? სიყვარულის გარეშე შემოვამაზო ქალბატონო, არანაირი საქმე არ იქნება და შედეგამდე ვერ გიყვარს კარგი შედეგამდე. ვისაც ბავშვი არ უყვარს, ანუ სიყვარული არის მოთმენა, არის მოკრძალება, არის გულის გადაშლა, არის პატიება, ყველაფერი, ეს ყველაფერი უნდა იყოს შესიზღვრცებული ყველა ადამიანში, განსაკუთრებით პედაგოგში. და ყველაფერი კარგად იქნება. სული უნდა მისცე ბავშვს ლამაზი. შინაგანად უნდა მიხვდი ადამიანის ბუნებას. ბავშვი ზოგი ცელქია, ზოგი ჭკვიანია, ზოგი ნიჭიერია, ზოგი ზარბაცია. ყველა ერთნაირები ვერ ვიქნებით. მაგრამ შენ თუ სული პედაგოგი ხარ, კიდევ განმეორდები. მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ბავშვებთან ურთიერთობაც
შენ საგანსაც შეუყარებ. საგნის სიყვარული იწყება პიროვნების სიყვარულით. და ბავშვები გრძნობენ ამას. ბავშვი ამას ყველაზე დიდი შეფასებელი ბავშვია. და წლების მანძილზე მადლობა უფას კიდევ განმეორდები, რომ ვიმუშავე პარალელურად ლაშარის კერძო სკოლაში და დღეს ვმუშაობ ნომერ 75 საჯარო სკოლაში. პარალელურად ვმუშაობ, იმიტომ რომ ამდენი საათები არისო ხოლმე მივხვდი 6 კლასში ვასწავლე თმათო მუსიკას. და ღვთისწყალობით პირველი კლასიდან ისწავლება საგანი. ანუ რამდენი წელია, რას თუ პედაგოგად მუშაობა ალბათ. ინჟინერობის მერე ალბათ 28 წელი. თქვენი პროფესია თუ გიმუშავიათ საერთოდ? როგორ არა, საავტომობილო ტრანსპორტის სამინისტროში ვიყავი, კი გამოთვლით ცენტრებში ვმუშაობდი, კიდევ გამოთვლით ცენტრში ვიყავი, გარემოწყობილობის ინჟინერი და ახლა წლაუსაც როგორც ვიყავი ინჟინერი, ანუ უკვე 28 წელიწადია პედაგოგი ვარ. აი, ახლა რო იწყებდეთ თავიდან ცხოვრება, შეცვლიდით რამე ეს თქვენ ცხოვრებაში? ცოტა ისეთი გამაფიქრებელი კითხვა კი არის მე მოპასუხებდი, მაგრამ იცით რა არის? შეიძლება არ შემეცოლა ცხოვრება, იმიტომ რომ დღესაც მე ისე მიყვარს საგანი მათემატიკა, ისე მიყვარს, რომ ალბათ იგივე გზას ავირჩევდი, რომელიცაც დღემდე თქვენ ბატონო გურამ? როგორ გითხრათ? თითქმის 70 წელიწადი ჩემ სპეციალობას შეველი მეცნიერებას. არათუ სამფიქრება ჰუმანიტარულ დარგში გადავყარდებოდი. მაგრამ მოხდა ისე. ერთა კავშირის წევრი ვარ და რამდენჯერმე თქვი ხმამაღ პოეტებთან, პოეტებს გავმხილე. ეხლა რომ სასწორის სპინაზე რო დადო ჩემი 70 წელი, რომელიც მეცნიერება შეველი და მიწისქვეშა გვირაბის, გამაგრების, ახალი კონსტრუქციები შევქმნი, რომელმაც საკავშირო ყურადღება და პრიზი დაიმსახურა. ერთ-ერთი საინტერესო ფაქტი დაფიქსირდა ჩემ ცხოვრებაში, რომელიც არ მეგონა, ახალი საომაგრე შევქმნი მიწისქვეშა გვირაბის და ტყიბულის სახში და დავნერგე ისეთი წარმატება ხდა მას. ჩემი პროექტი, ჩემი კონსტრუქცია, ჩემივე დავნერგვა შახტაში როგორ უნდა დავნერგო, ესე იგი ეს ხო უმძიმესი რაღაცა, უნდა გაჩერდეს სამუშაო, რომ შენი სამაგრი სხვებმა და ხავდა ისე მეხმარებოდნენ რომ მიხვდნენ თვითონ უბრალო ადამიანები ტყიბულის ნიმუშები მეხმარებოდნენ მთელი ჩემი ფიზიკური ძალითაც, ესე იგი ეს რკინის სამაგრები ჩაატანა ყველაფერი რაღაცა და დაინერგა. კონკურსში მიიღო მონაწილეობა ამ სამაგრებმა. საკავშირო კონკურსი ჩატარდა. 100 წელიწადში ერთხელ ჩატარდა, იმდენად რთული ეს საქმე. აი, ორ კვირაში რო დავდება რაღაც კონფერენციები რაღაც. 100 წელიწადში ერთხელ ჩატარდა სულ საკავშირო კონკურსი მიწისქვეშა გვირაბების გამაგრების სამგაუმჯობესების თაობაზე. შეირჩა საკონკურსოდ სულ 30 ნამუშევარი თელ საბჭოთა კავშირში. გამოცხადდა იანვარში კონკურსი და აგვისტოში დამთავრდა. ესე იგი თელი წელიწადი ფაქტიურად გამოცხადებული იყო და საკონკურსოდ მეტი ვერ შეირჩა. 30 სამუშაო და ერთ-ერთი ჩემი იყო ესა. ერთადერთი წარმომადგენელი ვარ ამიერკავკასიიდან, რომელმაც მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა. და გაიმარჯვეთ. და ერთ-ერთი გამარჯვებული ვარ მე. ბრავო. აი არ გინდა ეხლა ეს ამბავი როგორ არ ნაპატივისცე შენ ხელობას, შენ სპეციალობას და ერთი ლექსი დავწერე სამთველი მელექსი. ხო და მითხრა რატო სამთველი ლექსი დაწერო? რეზო მითხრა რატო სამთველი დაარქვიო? ვითომ უნდა ეთქვა რატომ იმერელი მელექსი არ დაარქვიო ქვეშე. მეუთხარ ჩემ პროფესიას, ვეცი პატიმეთქე და წაუკითხე ეს ლექსი. ვარ სამთველი მელექსე, ურს ვუგდებ თათა გულებსო, ამოღრო ჩოღრო ხმელეთზე, როგორ გავზელებდი ულექსო. ჩემი მთა, მაინც ჩემია, არ გავცვლის ხвისა ველებზე, თა ჩვენი გადამრჩენია, ვარ მთის მეხոտბე, მელექსე, თაო სულდიდო, მაღალო, უთქმელო, უერთგულესო, დედის გულივით ალალო, როგორ დაგტოვებ ულექსოდ, დედა ხომ ჩვენთვის ღმერთია, შეუცვლელ შეუცადარი, სამშობლოც ჩვენი ერთია, სხვა საქართველოს ადარი, მეც სამთველი მელექსე, თას ხუმღერ, ქადმოუხრელსო, ნურცამიულია ხმალეთზე, უსიმღეროდ და ულექსოდ. Bravo.
70 წელი და აი ეს მეორე სპინაზე ეს ჩემი 5 წელი მე მაინც ეს 5 წელი გადაზარევდა ამას მეთქი იმდენი შითბო მაჩვენეს და მანახეს და განმაცდევინეს პოეტებმა მეთქი ისე მომეფერნენ ისე მოიალერსეს ისე გაითავისეს ეს ჩემი პოეზია და აი ეს ჩემი მხატვრული ალღო მეთქი და თუნდაც აი ლექსის თქმა და ასე შემდეგ რომ პირდაპირ აი გამიორკეცეს გამიათქეცეს ის წლები რომელიც მე მელოდა თუ არ მელოდა ღმერთს მარიცის მეთქი და ეს რომ მოუხავი პოეზია რამდენჯერმე თქვენ ტახში დამიგდეს გავხარდა პოეტები თქვენთან ყოფნა მოუთხარი ვერაფერს ვერ შევადარებ და ვერაფერი ვერ გადაწონის მოუთხარი იმ სითბოს რაც იმ გულის სითბოს თქვენსაც პოეტებისა მართლა ვთქვი ალალათა ვთქვი რაც მართლა გამიცადმე და აი ეს ამდენი წლები რომელიც მე თან მახლავს მეთქი სწორედ მათი დამსახურება როგორ მეფერებიან ესენ მეთქი და როგორ გამიხანგრძლივეს ეს ცხოვრება და აი გამილამაზეს ეს ცხოვრება მეთქი ეს ამას ვერაფერ ვერ შეედრება მეთქი და ახლა მეორე დამიგეს და მეც რაღაც ამბავდი და გავსუდიდი რომ რაღაც არა კულახტილობა რომ ალალათა ამოვიღებული და დამიგეს და თავადუნა მანანა მე მინდა პატარა სიამაყით გითხრათ იმ პატარა შრომის შესახებ რაც ჩემ საყვარელ მოსწავლეებში ჩავდე ჩამოვაყალიბე სკოლაში ბავშვთა გუნდი რომლებმაც ბავშვთა და ახალგაზრდობის მე-4 და მე-5 ეროვნულ ფესტივალზე ორ სხვადასხვა კატეგორიაში გალობის კატეგორიაში და ხალხურ კატეგორიაში ბრინჯაოს მედალია და ლაურეატის წოდება მიიღეს. რამდენი ხანია რაც ეს ჩამოაყალიბეთ? მე-4 წელიწადია უკვე და წელს ბედი უნდა ვცადოთ აკადემიურ კატეგორიაში და ვემზადებით. მარტში გამოცხადება კონკურსი. საინტერესოა. მოკლედ მიდიხართ და მიდიხართ წინ შემოგწმენდებითი გუნდი ძალიან საინტერესო გეგმები ქონიათ. ერთ ლექს ხო არ წაგვიგითხავთ? დიახ სიამოვნებით. მე მინდა რადგანაც შემოდგომის ამბავს საღამოს წაგიკითხოთ ჩემი ახალი ლექსი, რომელიც მესამე კრებულში შევიდა. შემოდგომამ ხედა ბუჩქი გააღვიძლა. ცერქი სიო კლავად ნაზად არხევს ტოტებს. წიფე მტევნებს სიყვარულის ფერი დააკრავს, ფერთა გამა შეპარვია ვაზის ფოთლებს. მონატრების კვეთრი შუქი გაიცრიცა, შემოდგომამ გამახსენა ყველაფერი. როს დამშორდი, სიოს გაყვა ნაზი გრძნობა და რატომღაც შენ სიყვარულს ისევ ვერი. ისევ მინდა შენზე ფიქრმა გამიტაცოს, კვლავ ღრუბლებში შენთან ერთად მინდა ფრენა არ წამართვა, სიახლოვის ნაზი განცდა, არ მაჩვენო, შენს თვალებზე ცრემთა დენა. საათი კი დაუნდობლად ითვლის წუთებს, შემეპარა სულში სევდა ნისლის ფერი. მოგონებამ გულის სიმიში არხია, შემოდგომამ გამახსენა ყველაფერი. Bravo. ძალიან კარგი. თბილისი, რომელიც გენატრებათ, ყველაზე მეტად, აი რომელი წლებია? აბა გაიცანეთ. მე ქალაქური ფოლკლორი. როგორც სასიმღერო ჟანრი. მინდა რომ არის, რა თქმა უნდა, დღესაც ისმინება არაჩვეულებრივი სიმღერებია დაწერილი, იწერება, მაგრამ უფრო დიდი რაოდენობით. აი ჟღერდეს ის ქალაქური ეშხი სიმღერების, რომელიც ძველ თბილისში იყო. ძალიან მინდა რომ დაბრუნდეს ეს დრო და უფრო ბევრმა კომპოზიტორმა, ზოგადად მუსიკოსმა შექმნა სიმღერა ძველ თბილისზე. ამღერონ ულამაზესი ჰარმონიებით დიდარი იყო ჩვენი თბილისური მელოდიები. ამას ვინატრებდი. მეც ამას ნატრობ ხოლმე მუდა. ჩემი სატკივარია ასე რომ ქალაქური სიმღერების ეშხია სულ სხვანაირია, უფრო მადმოსილია, უფრო შინაგანია, უფრო ჩვენია. გეთანხმებით გაბატონო მანანა. აბსოლუტურად. ბატონო გურამ თქვენ რას ბრძანებთ? ყველაზე უფრო მაგონდება ჩემი ბავშვობის წლები, როცა გადავსვერებ მტკვარი ბავშვმა. მაშინ ასე იყო მიღებული ჩემ ბავშვობაში. თუ მტკვარს არ გადავცურავდი, თბილისელი არ გერქვა. ხოდა ჩვენ პატარა ბავშვებით ერთ დღე-ღამე პოზიში ვეყარეთ მტკვარზე, რომ როგორ მეგვესწავლა ცურვა, რომ გადაგვეცურა მტკვარი, რომ თბილისელი გამختارიყავდა. ბოლოს ჩემი უბიძის ბიჭებმა, რომლებიც მე ისედაც ხელს გულზე მატარებდნენ როგორც მომღერალს და მოჭიკჭიკეს,
მითხრეს გურამჯან ნუგვეშინია უშე გადაცურამ გეტყობა შემატყეს რომ დილების საწყინამდე ვუცურავდი რომ მესწავლა აბა იმ დილების მიმართულებით წავწველ საწავიდოდ ხო და შემატყეს რომ იქიცო მაგრამ მაინც შემატყეს რომ მეშინოდა მაინც პატარა ვიყავი ბავშვი 10-11 წლის ვიყავი რომ ეს ამბავი დამემართა და რომ შემატყეს რომ მაინც ცოტა მამიკისინო კი რო ვიყავი რაღაცა და ესენი უფრო სტაჟიანები რო იყვნენ ჩემ ბიჭები ეს კურთიოსკა და არარა და სომეხი და ბიჭები და რუსი და რა ვიცი რომ შემატყეს რომ მეშინოდა რა გააკეთეს ისიც ამომიდგენ გვერდში ხელმარცხნივ კურთიოსკა ამომიდგა ხელმარჯვნივ სომეხი არარა და უკან არიერგარდში თენგიზა ფხალაძე ჩემი კროვნი ძმაკაცი და უკვე აღარ შემოდიოდა არ გამოდიოდა უკან დახევოდა ქვეშდან გამოსვლა როგორ შეიძლება რაღა მექნა მაშინ და მეც გავვედე გავრისკე უკვე ახლა რაღაც სულიერება როგორ შემიმატეს ასე რომ იწრა აი დუხი რომ მომცეს და ერთი ამოსუნთქით გადავსურე მტკვარი იქით აქეთ ადრე იქ ბორანი იყო მტკვარზე ასე ცირკის გასწრო და იქ ვარჯიშობდით თან ჩამეპორწიალებოდით ამ ბორანს იქით გავყვებით აქეთ გამოვყვებით მაგრამ დამოუკიდებლად არ შეგვეძლო და ამგერმა გამაბედინეს მაგაცება უბნელმა მაგაცება და ამ ლექს რომელსაც ახლა მოგახსენებ აწერე რომ უბნელი მაგაცების ხსოვნას ეხლა იქიდან მეორე აღარ არის ამ ლექს ქვია ჩემი სიყრმე ჩემი მტკვარი ხო და ისეთი კარგი ლექსი გამოვიდა რომელიც ამოტივტივდა რამდენიმე 10 წლის მერე ჩემ ხსოვნას შეტყობა დაილეკა იცი ბავშვობის მესერებამ და არ იცი როდის გაიხსნები ბოლომდე ადამიანს მაგაცი და გავყვირდა ტებულში ვარ ნერგავს ამაგრებს ვარ ერთი ამბავი და ეს შაბათ კვირაზე ხო თავისუფალო აგერ ნიკო წმინდა ჩემბატო და ასეთი ბუნებაში ვარ ამ პერიოდში ხატრიბულზევით ხარისტვალად ნიკო წმინდა შაურის წყალსაცავი და სავსერი ბუნება და იქ ერთ ღამეში დაიწერა ეს თითქმის არ შემისწორებია სუპატარა რაღაცა და ვაჩვენე ჩემ ძმაკაცებსა და გეოლოგებსა და ეს საიდან მოიტანე უკაცო ჩვენ გუშინ ვარ ქონდა გუშინ ვარ გითხარ რატო გუშინ არ გითხარიო წუხენ დავზარა მე თელეგრამ ხო ჯე არ დაიჭერე სანამ არ ვითხარ ზეპილად ამ ლექს ქვია ჩემი სიყრმე ჩემი მტკვარი ასე და მართლა ჩემი სიყრმე იყო რომ გადავცურე იქა და რომ მოვდიოდი ფეზე გახარებული უკვე თბილისელად რომ მაგროთ ხეს უბნელებმა თბილისელი რომ გავხდი მოკლედ ფერში შეველი მოვდივარ 11 წლის მილკი პლახანოვზე და ხუდებს ვისული ცაში აი ეს საოცარი ემოცია იყო მის გადმოცემა სიტყვით ალბათ შეუძლებელია და ძონებას მომცეთ მოგახსენებთ ამ ლექსს რომელსაც სხვა შორის ხშირად მეუბნებიან რომ მოწო ქალაქელები თუ არიან მით უმეტეს გორემდან ეს ლექსით გითხარია თბილისური გითხარია ეს ლექსი მით უმეტეს ერთი სომხური სიტყვაც ურავია ქალაქური ამბავი და ეს სომხურებთანაც მათქმევინეს თუმანიანის იმაში სამყაროს ბიჭებმა ვის თარგმნა ეს ლექსი სომეხი ბიჭი აპლიხანოვი კიდე კარგი ითარგმნა სომხურად? ახალ რუსულად თარგმნა რუსულად თარგმნა არტემ გრიგორიანცმა კარგი პოეტი იყო წაიკითხა ეს ამბავი და გადაგვეცა მომეციო რა ეგ ლექსი გურამჭა თარგმნივი შეედი ხო მოგახსენებთ თუ ნებათ ჩემი სიყრმე ჩემი მტკვარი ბორანი რომ მტკვარზე იდგა ის თბილისი მიყვარდა თითქოს ახლაც თვალწინ მიდგა აფსუს დროჟამს მიბარდა მტკვრის გასურვა ჩემ უბნელთა ნატურა იყო მარადი როგორც ყველა თბილისელთა სავიზიტო ბარათი ახლაც ფიქრით იმ დროს ვეძებდი თლად არ გადამიწურავს თბილისელად იმას ვეთყვი ტყავს ვინც გადამიწურავს ბორანი რომ ტყავს აპობდა ის თბილისი მერჩია ვინც საბორნან მტკვირით ლაღობდა სურდა გამომერჩია ის თბილისი მზის სადარი ისე გადაირია ვერ გაიგებ ვინ სადარი ვინ სად გადაირია მოდი ერთი მიატელი ახბერ კაცურო თუ ხარ აღდი თბილისელი ტყარი უნდა გაცურო მოგონატრა ბორანი და მტკვრიდან ვაზე აძრომა გადმოხტომა ბორანიდან და ბორნის ქვეში გაძრომა სად არიან ძმაბიჭები
საადღარი ბორანი ბლეხანოვის სხვა ბიჭები მყარით ნამბორალი სათხართ ძმებო საათანემ არ გამიქრა შუქური განატალღებს გავატანე ტრფობა სიჭაბუგური არ გამქრალა ის ფარული ჭლობით გულში ნადები ჩვენი ძველი სიყვარული ჩვენი სერენადები ცირკის ქვემოთ სანუკვარი ძვირად შესახედავი ჩემი სიყრმე ჩემი მტკვარი რას ბუტბუტებს ნედავი თქვენ აი ამ შესანიშნავ ლექსზე რომელიც დაწერეთ აპრილი შესანიშნავი მელოდია დაწერა ბატონმა გოჩა ჭაბუკაიძემ და რა შეგრძნება ჰქონდათ ბატონო ძალიან ამაღლდი კიდევ ხელმეორედ ამაღლდი ძალიან ეს მელოდია ძალიან შეერწყა ამ ტექსტს და ულამაზესი გამოვიდა აი გამოვიდა სხვა ჩვენს ერთად ვიმღერეთ ერთი პერიოდი მეც თქვი მემა რეჩიტატივი რაღაცა ისწავლე და კაი გამოვიდა კაი ესეთი კონგლომერატი გამოვიდა და ძალიან მადლობელი ვარ გოჩას ის რომ შექმნა ესა და მე კიდევ ორჯერ მეტი მადლობელი ვარ რომ მეგეწონაოს ჩემი ლექსები და ნუ მარცა მომწონო გულდი გააკეთა იმანაც ლექსიც შეიძლება ხო როგორც არის და აი თქვენ ასეთი დატვირთული შემოქმედებითი და რომ ვთქვათ ესეთი მიზნობრივი ცხოვრება გქონდათ ორივეს თუ გქონიათ შიში როდის მე რომ აი რაღაცას ვერ დაძლევდით გქონდათ ესეთი შიში თუ ესეთი ოპტიმისტები ვიყავით და დიახსოდეს არ გქონია არაფრის შიში გარდა ღმერთის შიში ყოველთვის რომ მეცხოვრა იმ ცხოვრებით რომ ისეთი რამე არ დამიშავებინა რაც მეც მოკლედ ღმერთს არის სიამოვნებო და აი ყოველთვის ოპტიმისტი ვარ ოპტიმისტი რაც მეტყვენ წყალებში გამოსწორებული ოპტიმისტი ყოველთვის მინდა ჩემი შრომით გამაკეთო ყველაფერი საუკეთესო რა თქმა უნდა ღვთისწყალობით რაც გამომივა და მიყვარს შრომა და შრომა მოახერხეთ ხალბატონო მანანა ასეთი დატვირთული თქვენ ახლა რომ ბრძანეთ იქ ბავშვებთან იქ სამსახური იქ საოპერო სტუდია ეს ოპტიმიზმი თუ არა და ეს ღმერთის წყალობა თქვენ ამას ალბათ ხო ნამდვილად ვერ მოახერხებ ადამიანები როდესაც ჩემი საქმე გიყვარს და შრომა გიყვარს უფრო მეც აკეთებ არ იღლები იცით სიტყვა დაღლა არ ვიცი ახლა ყველა იღლება ადამიანები მაგრამ ცხონებულმა ბებიაჩი მაიცოდა მინდა გავიხსენო შვილო რომ თქვა დავიღალე მოგეხმარება ვინმე იცი ორმაგად დაიღლები არ თქვა და ვცდილობ რომ აი ეს ყოველთვის მახსენდება ჩემი ორი სიმღერა მინდა ისე დავუბრუნდე ჩემს შემოქმედებას დავწერე აჩიკო ჯოჯიშვილის ტექსტზე ბატონი აჩიკო ჯოჯიშვილი არაჩვეულებრივი ტექსტები აქვს შემომთავაზე და დავწერე და ბატონ ელდარ შოშიტაშვილთან ერთად მაქვს დუეტი ჩაწერილი თუმცაც არის კი ჩაწერილი ამღერებული ლექსი კი YouTube-ზე არის არ დაიძაბულში 3 წელიწადი ცისფერთვალება და ამღერებული ლექსი ძალიან საინტერესოა. აი თბილისზე რაც შეეხება ქალაქური მაქვს მე სიმღერა. სიყვარულის ტფიალი ვარ და თბილისზე მსურს ვიმღერო. შენი კალთა დაგვაბერტყე სიყვარულის მასპინძელო. მე შენ მახსოვ ხარ და შენთვის მღერი დაუცნებებში ხედავ და ძალიან მიყვარს სიმღერა. ანუ ეს მელოდიაც თქვენია. ეს მელოდიაც და თქვენი და ტექსტიც ჩემია. კარგით, მაშინ ორიოდე სიტყვით მომავალ გეგმებზე. თქვენ მომავალ გეგმებზე მე ვაგრძელებ რა თქმა უნდა ჩემს საყვარელ მოსწავლეებთან გუნდთან მუშაობას რომელსაც დავარქვით ჯერ ვოკალური ჯგუფი იყო ნაკლები შემადგენლობით ახლა გუნდია და გუნდი ნანინა კონცერტებზე გამოდივარ სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებში მიწვევი გვაქვს ახლა კვირას ფესტივალზე ვართ მიწვეული თელავში ვართ მიწვეული კი ქალბატონმა ისი ფესტივალია ახლა საშემოდგომო ფესტივალია და ქალბატონმა მზია დავითაშვილი მოკლედ მოისმინა ეს ბავშვები ძალიან მოეწონა და შემოგთავაზა და ძალიან გულით მინდა რომ წავიყვანო ეს ბავშვები და ბატონო გურამ თქვენი გეგმები მომავალი გამომიცდია სიკვდილთან შეხლა რამდენჯერ მითხრა ქიში რაღა დროს ჩემი შიშია ეხლა მაინც გამიჩნდა შიში სიცოცხლე ჩემო ხენავ და დარდო
ვერ გწმო ცხადშიც და ძილშიც და თუ მაგშიში ეს არის მარტო შენი დაკარგვის შიში. გადასარევია. არაჩვეულებრივია. ბრძანეთ ისე ერთი კიდე ლექსი ქალბატონმა. დედაო მფარველო, დედაო ღვთისა, ამაღლებულო გულსა და ცაში, მეკეც მოვიხრი პატივისცემი და ლოცვით დილობ არ დავჩე ვალში. შენი ნათელი შუქის წინაშე, გაბწყინებული სულს რომ გვინათებს, მივალ ხატებთან, ავანთებს სანთელს, ვიამბორები შენს ნათელ კალთას, დაუდეს ვიგრძნობ სული სიმშვიდეს და განწმენდილი გამოვალ გარეთ, შევხედავ ტაძრის ხუმბაც და ვიტყვი, წმინდა დედაო, დედაო ღვთისა, შენ დაიფარე ქართველი ერი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო და დაგვიმარცხე ვერაგი მტერი, დალოცე, შენი მადლის დიდებით, გაბწყინებული ქვეყნის თაობა, მიეცი ძალა, მრავალ ტანჯულერს, რომ განამტკიცოს თვისი რაობა. გაგიკითხეთ. მე მინდა შეხედე და დაიწყო. მე მინდა წარმატებები გისურვათ. ძალიან დიდი, ბევრი, ასევე როგორც შემოქმედებიდან, ისევე პირადი ბედნიერება, სიხარული, ულევი და დიდი მადლობა მინდა კიდე გადაგიხადო დღეს მობრძანებისათვის ნიკალა სტუდიაში და გასუსურვეთ ნიკალა სტუდიას. ნიკალა სტუდიას ვუსურებ საუკეთესო რესპონდენტებს, ყოველივე საუკეთესო წინსვლას წარმატებებს არაჩვეულებრივ გარემოს, სადაც ჩაიწერება საუკეთესო ინტერვიუ. ურმესი მადლობა ქალბატონო მანანა, ურმესი მადლობა. გაიხარეთ, დიდი მადლობა თქვენ ასეთი ლამაზი დღის გათენებისთვის. მერტმა გაგითენოთ ასეთი ლამაზი დღეები. გაიხარეთ. მერტმა გაგითენოთ, გამრავლოთ მერტმა და ეს სიყვარული არ დაგაზარდოთ. დიდი მადლობა. უსიყვარულოდ არ გევლოთ ამ ქვეყანას. ურმესი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასრულდა. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა. გებრძანდებოდეთ. ურმესი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. მადლობა.